ბორჯომში ვართ მე და კვიდა ზაფხულია და მოკლედ ერთ-ერთი ჩვენი მეგობრის სახლში ვსვამთ რა და ბიძა იყო ხო მგონი კარჩე რაღაც ჭაჭა გააცრო რა ბიძამისმა თუ მამამისმა მოკლედ ვიღაც ტიპმა ჭაჭა გააცრო და ეგეთი რაღაც გითხრა რომ კარჩე ბევრი არ დალიოთო ესო ხალხსო ისვრისო და ჩვენ როგორი პერიოდი გქცი რა ბევრი არ დალიო კი რა რაც გაქანო ხო რა ეგეთი რაღაცებს გჯერა რომ თვალზე უკვდავი ხვდები წელზემოთ შიშველი თუ დავდივარ ვერ მცნობენ და რაღაც იდიოტობებში ვარსებობთ და ეს რა გვისვრისთან ვერ მივხვდით რას ნიშნავდა რომ გვისვრის დავლიეთ გადაო დავლიეთ ჭაჭა ეს ეგრეთ წოდებული ჭაჭა სუფრა იყო ჭაჭა და რა დამავიწყებს მაგას ტოვლმა ვაზის ფოთოლში ეგ იყო მთელი სუფრა და შედვართ რა რაღაცას ვსვამთ გავისეირნეთ მერე თან გზაში ვსვამთ და სადღაც ჩამოსხედით რა დავიღალეთ და ბარდიულზე დავჭერთ ხო ბორდიულზე ჩამოსხედით და საუბრობთ ესე რაღაც მე და კვირა და უცბად აი მართლა არ ვჯერ აი ესე ტიპი და კეპი სიგეს ხმევა თავი გავიყოს გვაქვს ეგ ის შენ ჩამოვაყენე შენ მე რა ჩამოვხო და აი ესე მართლა გეუბნები რომ ვისხედი და უცბად ჰაერში იმენა აიწია და გადავარდა და კეპი და კეპავგლი ჯე რამდენი ნაკერი დაგადეს შეჩემა რავი 12 ნაკერი თუ ხო არ ვგადაო შენ ყოლი ხარ ჭაჭას თან ბარდიულზე ბარდიულზე ამიდან კი არ გადმოვარდიან რაღაც სიმაღლე აი ეს ვიჯექი აი ძალიან დაბალზე და უცბად აიწია და გადავარდა ანუ წაგაბოყინა და მაგანი აი რა დამასლოკინა რავი ადამიანმა 12 ნაკერი დაადეს ფოტოც გვაქვს გასისხლული რო ეს სახი და მე მაინც დალევა გავაგზავნეთ სანამ სასტრაფო მოვიდა ჩავსავ მაგ ფოტოს ჩავსავ სანამ სასტრაფო მოვიდა მაგ ჭაჭის დალევა გავაგზავნეთ სანამ სასტრაფო მოვიდა მე ჩამოვედი თბილისიდან შენც ჩამოხვედი